ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. როგორ აფასებთ საქართველოს პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში? ეხლა არ მომწონს, იმიტომ არ მომწონს, როგორ შეიძლება ამ ხელა თითქმის დედამიწის ნახევარი რუსეთს უკავშირდება და ჩვენ რა ვართ? პატარა დაბა ვის შევეხუხულაოთ და ვინ გიშველით რომ რამე გაგვიჭირდეს? აქ რო დიარ ცუფელი და თქვა კაცურად გივნებ. ის ამერიკა გვინდა თუ რუსეთი? ყველა გეწყდება რუსეთი. რატო იცი? ნახევარი ხალხი იქ ცხოვრობს. რუსეთთან ყოველთვის უნდა იყოს მეგობრული ურთიერთობა. ვართ ძალიან უმცირესობა და ყოველთვის დიდ სახელმწიფოსთან უნდა ვიყოთ აი მეგობრულ და აი ურთიერთ კავშირში. იქცევიან ჩვენი ისინი. აბა ომი რო დავიწყოთ კიდე ომი გვინდა ჩვენ. რუსეთთან ბევრით რომ ჩვენა ვიდაოთ, არაფერი არ გამოგვივა და ისევ სწორ პოლიტიკას მივანიჭებ, იმიტომ რომ მასთან ასე იგი არაფერი არ გამოგვივა ისეთი რომ ასე იგი ჩვენ საკეთილდღეოდ იყოს და ისე როგორც წარმართავს ქვეყანას, ისე უნდა იქნება ყველაფერი. არასტორია. ასე ვაფასებ მე. რატომ? რა ვიცება? ასე მგონია მე რომ ევროპა გვირჩევნია ვიდრე რუსეთი. არ არის სწორი. რატო? ახლა რა ვიცი, რუსეთთან მაინც რო ვიყავით ადრე უფრო კაი ცხოვრება იყო. ანუ ფიქრობ რა ახლა ისე რუსეთთან უნდა ვიყოთ? ფიქრობ რომ ისე რუსეთთან ვიყოთ. დღევანდელი სიტუაცია ძალიან არ მომწონს, მართალია. არ არის კარგი ერთაშორის დაპირისპირება. უმჯობესია მართლაც ისეთი გზა გამოვნახოთ, რომ აი მშვიდობის გზით, კანონიერებიდან გამომდინარე, სახელმწიფო დემოკრატია კანონიერებიდან გამომდინარე ვიმოქმედოთ და ისე მოგვარდეს საქმე. 8 აგვისტოს შემდეგ რუსეთთან რა როგორი ურთიერთობა უნდა იყოს? პირადად მე არაფერი შემიძლია რომ ეხლა ისეთი გითხრათ, რომ აი მე მომხრე ვარ ან რუსეთის, ან ამერიკის, ან იმის.